გამარჯობა. გამარჯობა. Ამე ხო არ დაგველია და ისე გაგვესაუბრან. აუ არა, ველოდები სხვას. ველოდები? ხო და რავი, სანამ ის მოვა, მანამდე რომ ჩვენ გავისაუბროთ, რაღაც. აი მე არა, სხვას ველოდები. არა, გასაგებია რომ სხვას ელოდები, მაგრამ რაღაცა კოქტეილი გამომიტანო, ცოტა დავლიოთ რაღაცა და მე ნუ. აი მე თავი დამანები, სხვას ველოდები თქო, არ გესმის? აი მე სხვას ველოდები, მაგრამ სანამ მოვა თქო მე მაგას ეუბნები. აუ ბიჭო, დახვიე რა აქედა რა. აი, ხო რა აღარე, კვინტები და გამიტეხე, ეგან ერთი ამბავი ჩამივარდი, კუჩო, მე ვედი, მეძგი რაღაცა პატარა გემესაუბრები იყო და იქ და რაიყო, რამ გადაგრია, გერგებიდე. მოდი, პაპასთან გითხარი, რაღაცა პატარა ჩავდეთ და გამიტეხე, რა ამბავში ხარ, აი. უა, კაცი ესე ჩქენდა. მოგა მოგა და თქო, გოგო, გოგო, თქო, თქო. ზე გოდოსი. გიჟა გოგო გიჟა ეს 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 ეს